ეროვნული ფორუმის ვაზისუბნის მაჟორიტარობის კანდიდატი შეხვდა ამ მრჩევლს. ბესო ჩუბინიძე განსაკუთრებით აქტიურ თანამშრომლობას აპირებს ახალგაზრდებთან. მაჟორიტარობის კანდიდატი ამბობს, რომ ადგილობრივთა პრობლემებს იცნობს და მზად არის გამარჯვების შემთხვევაში ეს პრობლემები მოაგვაროს. ჩემი მთავარი აქცენტები პირველი რაც შეიძლება იყო და არის და იქნება ეს არის ახალგაზრდობასთან მუშაობა, მუშაობა ახალგაზრდობაზე და მუშაობა მათთვის, რეალურად ადამიანებისთვის, რომელსაც ჭირდება პერსპექტივა და რომელსაც ჭირდება ყველაზე მყარი მხარდაჭერა. ეს არის ახალგაზრდობა ფორუმის იდეა, რაც არის თვითონ ეროვნული ფორუმი, ეროვნული სულისკვეთებით ამ ახალგაზრდებთან მუშაობა. ამობნელია, ძალიან კარგად იცნობს, მოსახლეობა იცნობს, ცნობილი ჟურნალისტია. ის რომ ბესო ასე ვთქვათ, გამოვიდა უკვე არენაზე, ეს მანამდეც მუშაობდა ამ საკითხებზე როგორც ჟურნალისტი და აბსოლუტურად შეხების წერტილი ჰქონდა ფაქტიურად ვთქვათ, რომ ბესო უკვე დეპუტატი იყო. დეპუტატი იყო მთელი საქართველოსთვის, ყველასთვის, სადაც მიუწვდებოდა ხელი, სადაც მიუწვდებოდა სიტყვა.